Nikaragua, Venezuela, Tuvalu'sa da Nauru'sa şimdilik Abkhazet'sa da Samhret Osetis damoukidebloba şesazloa kidev ertma kveqanam. Amjirat Evropulma Serbetma aghiaros. Amis shesakheb radio Echo Moskvistvis mitsemul intervyushi Serbetis akhla darchevulma prezidentma Tomislav Nikolichma ganatsqada. Nikolichis tkmit Kosovo Serbetis shemadgenlobashi unda darches Abkhazeti da Samhret Oseti ki damoukidebloba zimsakhurebin. Serbetis prezidenti Kosovos dabrunebis sanatslot mzada uari ganatsqados Evrokavshiris tserobaze. Sakartvelos separatistuli regionebis saketqis ganxilva ki Serbiis parlamentshi shesazloa o axlavis droshi moxtis. Temaze matrisashi saertashoviso urtiertobata spetsialisti Levan Sutskhidze. Sagamshvidobisa Levan, pirveli kitva ari imzo, moulodneli ganzkhadeba namdvat, aravin arelobda eseti tipis ganzkhadebas. Rashi sheileba chirdebodes Serbetis prezidents am temaze tvat manipulireba tu pedalireba rogorc am. Prorusuli ganzkhadeba da natsionalisturi ganzkhadeba, amito moulodneli ar aris, imtom rom prezidenti modis im partiidan, romelic zalen nacionalisturi partia iqo, romlis ert-erti lideri titonats iqo da romlis tavshdomare dges Hagis tribunalis tsinashe unda tsardges tsotakhanshi, amitom amkhvim volodneli namdulad ar ari, imtom rom Kosovo sakitkhi serbuli natsionalizmistvis zalen mnishnelovani sakitkhia, iseve rogots prorusuli orientatsia da misi politika, misi gatskhadebuli politika mdgomareobs imashi, rom titkos ერთი ფეხი სერბეთს უნდა კონდეს დასავლეთში, ევროკავშირში, მეორე ფეხი რუსეთში. და გამომდინარე იქიდან, რომ სერბეთი არ არის ეკონომიკურად ძლიერი ქვეყანა, ძალიან დიდი ფინანსური და ეკონომიკური პრობლემები გააჩნია, ძალიან მაღალი სოციალური დაძაბულობა და მის ერთ-ერთი მთავარი დონორი, ერთ-ერთი, მაგრამ არა ერთადერთი და ეს მნიშვნელოვანია, არის რუსეთი, რომელთანაც მას მჭიდრო ენერგო პარტნიორობა აკავშირებს, ასევე რამდენიმე წლის წინ $1 მილიარდი მიიღო საბიუჯეტო დეფიციტის აღმოსაფხვრელად, აქედან გამომდინარე ნამდვილად არ არის გასაკვირი ეს განცხადება, თუმცა რა თქმა უნდა არასასიამოვნო და არ არის კარგი განცხადება, მაგრამ რუსეთის თემა გავაგზავნოთ ცოტა ხანი, დავუბრუნდით ჩემს თვითონ უშუალოდ განცხადებას. რუსეთი ცდილობდა, თქვა, ნუ გასაგებია ტუვალუს შემთხვევა და ნაურუს შემთხვევა გასაგებია, ხა იქ ცოტა სხვა სიტუაცია, მიუხედავად იმისა, რომ თქვა, ყველა დამოუკიდებელ ქვეყანას პატრის ცენტეზე, თქვა, თავისთავად ვითარება ცოტა სხვანაირი. Მაგრამ რუსეთი ცდილობდა, თქვა, იგივე თამაში ჩაება ლუკაშენკო. Იყო იქაც პარლამენტში განხილვამდეც კი მივიდა საკითხი, თუმცა მერე დაიბლოკა ეს საკითხი, ანუ ლუკაშენკოზე რაღაც ზემოქმედებაც კი მოახდინეს, ხო, თქვა, იქ გადაკეტეს მათი რძის პროდუქტების ექსპორტი. Аналогиურად, თქვათ, იანუკოვიჩიც განიხილება როგორც პრორუსული ძალა ამ შემთხვევაში, ადამიანი რომელსაც პირდაპირ თქვა უარი ნატოში უკრაინის შეყვანაზე. ხომ არ არის საფრთხე, რომ სერბეთის ამ გადაწყვეტილებამ, თუ კი საბოლოო ჯამში სერბეთის პარლამენტი მართლაც აღიარებს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობას, ერთგვარი ტალღა გამოიწვიოს, თქვათ, იმ ქვეყნებში, რომლებსაც რუსეთის პროტექტორატად მოიაზრებენ? Ну, პირველ ყოვლისა თვითონ პარლამენტში ძალიან რთული იქნება ამისი გატანა და ეს შესაძლებელია, ეს განცხადება, ასე ვთქვათ, ამის წოდნითაც არის განპირობებული, სულ ცოტა ხნის წინ არჩეული პრეზიდენტი რუსეთში იმყოფებოდა, სადაც ბევრს საუბრობდა შესაძლო ეკონომიკურ ურთიერთობებზე, ბიზნეს ურთიერთობებზე, იგი ცდილობს რაღაც სერბეთის ახალი გეოპოლიტიკური როლი მონახოს და ითამაშოს ეს როლი როგორც ხიდმა გერმანიისა და რუსეთს შორის ეკონომიკური კავშირისა და ასე შემდეგ, ამიტომ ეს მანევრია, რომელიც ალბათ არც თუ ისე ადვილი განსახორციელებელი იქნება პარლამენტში, გამომდინარე იქიდან, რომ იქ სხვა ძალებიც არიან და არც თუ ისე დიდი გადამწყვეტი უპირატესობა აქვს მის პარტიას, რომელიც თვითონ კოალიციაშია ასევე სხვა პარტიებთან, ხო? ამიტომაც ეს ასე იოლი გასატანი არ იქნება. ის ქვეყნები, რომლებმაც აღიარეს, რა თქმა უნდა, არგულისხმობს სახელმწიფოებს, რომელთაც პრაქტიკულად არანაირი გავლენა არ გააჩნიათ მსოფლიო პოლიტიკაზე, ხო? მაგრამ გულისხმობს სხვა, ვთქვათ, ლათინური ამერიკის ქვეყნებს, რომელთან ზოგმა პარლამენტმა განიხილა და ამ შემდეგ, ისინი არიან მკვეთრად ანტიდასავლური პოლიტიკის გამტარებელი ქვეყნები. ის სახელმწიფოები, რომლებიც დამოკიდებულნი არიან გარკვეულ წილად დასავლეთის ევროკავშირის პოზიციაზე, ბევრად უფრო ფრთხილად უდგებიან ამ საკითხს. ეხლა ევროკავშირის პოზიცია არის, ვთქვა, რომ საქართველოს ტერიტორიული დამოუკიდებლობა არის ხელშეუხებელი. შესაბამისად, ძალიან რთული იქნება, ანუ ერთის მხრივ შიდა პოლიტიკურად, მეორე მხრივ საგარეო პოლიტიკურად ევროკავშირის პოზიციიდან გამომდინარე, თქვენ ძალიან კარგად გაიხსენეთ ლუკაშენკოს და უკრაინის მაგალითი, მიუხედავთ იმისა, რომ რუსეთს მათზე ზემოქმედების ძალიან დიდი ბერკეტები გააჩნია, თუნდაც უკრაინას თუ ავიღებთ, სადაც ძალიან დიდი ნაწილი პირდაპირ პრორუსულად არის განწყობილი და უკრაინას ევროკავშირში შესვლის დიდი პერსპექტივა არა აქვს, მაშინ როდესაც სერბეთი უკვე სულფასოვან წევრ კანდიდატად არის აღიარებული და ერთადერთი ნაბიჯი მას დარჩა კოსოვოს და მეტნაკლები დარეგულირებულ ურთიერთობის, ამიტომ რა თქმა უნდა, მათთვის ძალიან დიდი ფაქტორი იქნება თვითონ ევროკავშირის რეაქცია. რაც შეეხება იმას, თუ რომელი მხარე
ეს თუკი ამ შემთხვევაში თუკი თქვა გადაწყვეტენ მაინც რომ აღიარონ აფხაზეთის დამოუკიდებლობა რამდენად რეალური იქნება რომ სერბეთი გახდეს ევროკავშირის ნაწილი არსებობს ესეთი ვარიანტი რომ აი ესეთი გაერთიანება ხო ქვეყნების რომელიც მთლიანობაში აღიარებს კონკრეტული ქვეყნის დამოუკიდებლობას ტერიტორიულ მთლიანობას და ასე შემდეგ უცებ ამ გაერთიანებაში შევიდეს ქვეყანა რომელიც სამხრივად დაარღვია ეს პრინციპი, რაზეც მთლიანად ევროკავშირი საუბრობს. კი, მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი გახდება თვითონ ევროკავშირისა და სერბეთის დაახლოების საკითხში, მიუხედავად იმისა, რომ ფორმალურად ერთად ერთი პირობა აქვს სერბეთს დაყენებული კოსოვოსთან ურთიერთობის ნორმალიზაცია, ეს რა თქმა უნდა იქონიებს და არ გაადვილებს სერბეთის შესვლას ევროკავშირში. თუმცა პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ის კოსოვოს სანაცვლოდ მზად არის, რომ ევროკავშირში შესვლა. მაგრამ კოსოვოს აღარ დაუბრუნებს, რა თქმა უნდა, სერბეთს ეს არსებული პოლიტიკური რეალობიდან გამომდინარე შეუძლებელი ჩანს. მაშინ რისთვის აკეთებს? მე წავიკითხე შეფასება, რომ ეს არის ქარკულწილას შანტაჟი. ხა უხერხულია ეს ტერმინებში განხილვა პრეზიდენტის განცხადების, მაგრამ მე ვერ ვიტყოდი, რომ შანტაჟია, იმიტომ რომ შანტაჟი ნიშნავს იმას, რომ რაღაცის საშუალებით შენ ევროკავშირს აშანტაჟებ, ვის აშანტაჟებს სამხრივ გაუგებარია, იმიტომ რომ ევროკავშირის პოზიცია არ შეიცვლება ამ საკითხის მიმართ და ევროკავშირი ასევე ამ პოზიციას ასე ვთქვათ დაამუშავებს და იქნება ეს დისკუსიის საგანი თვითონ სერბეთანაც, ხო? თუმცა მე ვფიქრობ, ეს რუსეთთან დაახლოებისკენ უფრო გადადგმული ნაბიჯი არის, თვითონ ეს განცხადება. საკმაოდ ისეთი განცხადებაა, რამაც შესაძლოა მეტი კეთილგანწყოფა მოუპოვოს ახალ პრეზიდენტს, უფრო მეტი კარი გააღოს მისთვის, უფრო მეტ პროექტებზე მუშაობა გახადოს შესაძლებელი. ამიტომ აქ რა თქმა უნდა იქნება გარკვეული პრაგმატული ინტერესი უშუალო პრეზიდენტისა ან მისი ახალი მთავრობისა, მაგრამ რა თქმა უნდა ამის საწინააღმდეგოდ მრავალი სხვა ფაქტორი არსებობს, რომელიც მოგახსენეთ. ლევან, ამინე კითხოთ, ისევ თუ დაუბრუნდებით იმ ქვეყანას, რომელმაც აღიარა, თქოთ, ჩვენი სეპარატისტული ტერიტორიების დამოუკიდებლობა, მართალია ეს ოთხი ქვეყანა გამორჩეულია, თქოთ, ანტიდასავლური რიტორიკითაც, ანტიდასავლური ქმედებებითაც და პრინციპში ხა, ნუ ვენესუელა მეტნაკლებად, თქოთ, თავისი ნავთობის მარაგის გამო მაინც ну მეტნაკლებად მსხვილი მოთამაშე ხა ტუვალუზე და ნაურუზე საუბარი არ არის. თავისთავად სერბეთიც არ არის ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში დიდი პოლიტიკური მოთამაშე, მაგრამ ის ევროპული ქვეყანა არის, ევროკავშირის წევრი თუ არ არის ევროკავშირის წევრი, ის არის ევროპული ქვეყანა ნამდვილად. ესეთი ქვეყნის მიერ თქო საქართველოსი სეპარატისტული ტერიტორიების ხარდამჭერა შეიძლება თუ არა გამოიწვიოს რაღაც გარკვეული პროცესი, გარკვეული გაგრძელება მიიღოს ამან, ვინაიდან ну მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ 2008 წლის აგვისტოს შემდეგ არსებობს განწყობები, მათ შორის ევროპაშიც, არ არის სრული თანხმობა იმაზე, ვინ დაიწყო, ვთქვათ, ეს ომი. არსებობს ქვეყნები, რომელთა მოსაზრებითაც, ну, სააკაშვილია დამნაშავე ეს პირდაპირ, ვთქვათ. ხო არ გამოიწვია, ხო არ იქნება ეს რაღაც პრეცედენტი და სხვა ქვეყნებმა ხო არ შეიძლება გაითვალისწინოს, ვთქვათ, სერბეთისაც. თავისთავად, რა თქმა უნდა, თუკი სერბეთში ესეთი სამწუხარო ფაქტი მოხდება, ეს არ იქნება კარგი მაგალითი სხვებისთვის. თუმცა აღარ მგონია, რომ ამან გადამწყვეტი როლი ითამაშოს ისეთი ქვეყნების შემდგომ გადაწყვეტილებებზე, რომლებიც ამინცქმნიან საგარეო პოლიტიკაში, იმიტომ რომ საქართველოს ტერიტორიის ოკუპაციის ლეგიტიმურად აღიარება ამ ქვეყნების პრაქტიკულ ინტერესებში არ შედის. თქვათ, ახალარჩეული სერბეთის პრეზიდენტის პრაქტიკული პრაგმატული ინტერესები შეიძლება შედიოდეს რუსეთთან უფრო მჭიდრო დაახლოება. მაგრამ ასეთი გადაწყვეტილების მიღება არ შედის დიდი ბრიტანეთის, საფრანგეთის, გერმანიის, შეერთებული შტატების და მრავალი სხვა სახელმწიფოს ინტერესში, რომელიც ქმნის ამინს. ხა სერბეთი ტრადიციული მოკავშირეა რუსეთის, რომელიც აქტიურად ეწინააღმდეგებოდა ნატოს კამპანიას ეთნიკური წმენდის წინააღმდეგ, როდესაც ჟლეტდნენ მშვიდობიან მოსახლეობას კოსოვოში, როგორც გითხარით, ეს პარტია, საკმაოდ ნაციონალისტური პარტია, რომელიც ამ საკითხებთან საკმაოდ ახლოს იდგა სამწუხარო და ეს ტრადიციული კავშირები არსებობს, მაგრამ სხვა დიდი გავლენიანი სახელმწიფოების მიმდინარე ინტერესებში ეს არ შედის. რომ პრინციპში შეიძლება თქვა, რომ ამან ინიციაცია მოახდინოს, ესე ვთქვათ, ინიცირება მოახდინოს იმ პროცესების, რომლებიც ევროპაში მიდის, მაგრამ დაფარულია, ვთქვათ, არის სეპარატისტული რეგიონები პრაქტიკულად ყველა ევროპულ ქვეყანას ყავს ახლა როგორც აღმოჩნდა. რა თქმა უნდა, ევროპას ეს პრობლემები ევროპისთვის ახალი არ არის, ჩვენგან არ სწავლობენ ტერიტორიული მთლიანობის პრობლემებს, მათ თავისი ძალიან სამწუხარო და ტრაგიკული ისტორია გააჩნიათ ამ საზღვრების მუდმივი გადახედვის, ამის გამო კონფლიქტების და რა თქმა უნდა, ევროპას არ აწყობს მის
სამეზობლოში გამწვავება ვითარების და არაცხოს გამწვავება ვითარების ბალკანეთშიც ასევე, ხო? და თვითონ თავის ევროპის გეოგრაფიულ საზოგადოებას. ანუ პრინციპში არაფერი ესეთი სახიფათო არ ხდება. არა, აღიარება თავისთავად თუ კი მოხდება, მართლა სოლიდური ეს იქნება ძალიან ცუდი, მაგრამ ეს ვერ შეცვლის დინამიკას. ანუ ყოველთვის იქნებიან ქვეყნები, რომლებიც შეეცდებიან იყვნენ რუსეთის სატელიტები და მათი თამაში ითამაშონ და იქნებიან ქვეყნები, რომლებიც ამის საპირისპიროდ გამოვლენ. საბედნიეროდ დღეს ცივილიზებული სოფლის დიდი ნაწილი და ევროატლანტიკური სივრცე მთლიანად აღიარებს იმას, რომ ეს მიწა ჩვენია და ეს მიწა არის ოკუპირებული. ამ ძალიან მნიშვნელოვანი და საერთაშორისო გადაწყვეტილება ამაზე გადამწყვეტ გავლენას ვერ მოახდენს. ამ თამაში, ვთქვათ, ხო, თამაში დავარქვათ პოლიტიკურ თამაში. რამდენად შეუძლია, ვთქვათ, საქართველოს დიპლომატიას გარკვეულად შეცვალოს ეს ვითარება? Вот იგივე თქვენს ბრძანებით, რომ ქვეყნები, რომლებიც მაინც პრორუსულები არიან, რუსულთის გავლენის ქვეშ არიან, ძირწილად მაინც რუსეთის თამაშს ითამაშებენ. რამდენად რეალურია, რომ ჩვენ შევძლოთ აი ესეთი ქვეყნების, ნუ ახლა სერბეთმა უკვე გამოაცხადა თავისი რაღაც გადაწყვეტილება, რომელიც ან იქნება, ან არ იქნება. სხვა ქვეყნებზე ზეგავლენის თვალსაზრისით რა ძალა აქვს საქართველოს, თქო, რა შესაძლებლობები აქვს, თუ კი აქვს საერთოდ? კი, ნუ უპირველეს ყოვლისა ხაზგავსო იმას, რომ სერბეთი არ არის ერთნიშნულოვნად პრორუსული ორიენტაციის, იმიტომ რომ მას ასევე პრაგმატული ინტერესები დასავლეთშიც გააჩნია და მან ძალიან კარგად იცის, რომ ვერ შეაქცევს სიზურგს ევროკავშირს, არავინარ დაუბრუნებს კოსოვოს მიმოხილვად მომავალში და მარტო რუსეთი მას ვერ გადაარჩენს, ისე როგორც ვერ გადაარჩინა რუსეთმა სერბეთს, უკვე ამას გადარჩენა ჰქვია ნატოს წინააღმდეგ კამპანიას და ვერ შეინარჩუნა მისი ერთიანობა, როგორც მას ეს სურდა. ამიტომ ეს მათთვის ნათელია, თუ როგორია ძალთა ბალანსი დღეს სოფლიოში, რა შეეხება იმას, თუ რა შეუძლია საქართველოს გააკეთოს. მე ვფიქრობ, საქართველო თავისი გავლენიდან, თავისი წონიდან გამომდინარე გადამწყვეტ გავლენას ახლა იმაზე რუსეთი დააფინანსებს თუ არა რაღაც ახალ ენერგო პროექტებს სერბეთში ან სამ სხვაგან ევროპაში, ჩვენ არ შეგვიძლია, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია არ შევქნათ ახალი ისეთი საკითხები, რომლებიც ჩვენ საწინააღმდეგო დიმუშავებს. ამ მხრივ ჩვენი ქვეყნის ცივილიზებულ განვითარებას, მისი პოლიტიკური ინსტიტუტების ჯანსაღ განვითარებას და ყველა იმ პროცესებს, რომლებიც მიმდინარეობს საქართველოში, მის შემდგომ დემოკრატიზაციას, ამას ექნება ძალიან დიდი ეფექტი, იმიტომ რომ ეს სკეპტიკოსებს, რომლებიც წინააღმდეგი არიან, თქვა, ჩვენ იგივე ნატოში გაწევრიანების, იგივე ევროკავშირთან დაახლოებას, მაგრამ ასეთ შედარებით უფრო ცოტა, გამოაცლის საკმაოდ ბევრ არგუმენტებს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა.